რას იზავ ეხლა? ისევ ოჯახის ექიმად დაბრუნდები? ხო, დიდო. იქ შენი დაწუნებული პროფესიონალიზმი და თამაზის რეკომენდაციები არ ჭირდება. რა არის ეს? რისი დაწერაც მთხოვე ის. მერე ასე დაწერა გთხოვე? არაფერი. ვისაუბრეთ, დიდო თავისთვის იყო. გავერთეთ, დავიშალეთ, მეტი არაფერი არ იყო. გოგოს ხო ვერაფერს ვერ ათქმევინებ რა. შეიძლება. მოდით აქ, მოდი. მოდით დაჯექეთ. წავალ, მე მგონი მაგრა გაასწორებს, არა? აუ კი, ჯერ არავინ არ ცეკვავს და ემერე ჩვენ დავიწყებთ რა ცეკვა და ყველა ავყვება რა. მაგრამ გაასწორებთ, ხო? გავმართეთ. ცო უნდა იყო ძმაო, ჩვენ ებალა წინაპარი და რა ვიცი, იმენა გაგვიმართეს რა. აიყავი, დედიკო, ჩაიც ხო არ დაგიმატო? არა, ვეღარ მოვასწრებ. ქეთუ, გახსოვს გუშინ რა გთხოვე მარლენთან დაკავშირებით? კი. დღეს მოვა? ხო. და მიხედე რა, ძალიან მორიდებული კაცია. კი, რა პრობლემაა? ძლივს დავითანხმე წამოსვლაზე, არაფერი არ უნდოდა შენი შეწუხება. ვაკო? რა ვაკო დედა? სად არის? მოიცა, შეხედე. რა მაგარია? მზის სხივი. წყლის წვეთი. შენ ეს იცოდი? არა, არ უთქვამს არაფერი. ის მაინც თუ დაინახე რისი რეკლამა იყო? არა, არ ვიცი, რაღაც ინტერნეტის მგონი. ვაკო! ვაკო! რა მოხდა რა? არა. სახლში მსახიობი რო გყოლია, არ უნდა გვცოდნო და? ნახეთ უკვე. ხო. დედიკო, ეგეთ ამბავს ტელევიზორიდან უნდა ვიგებდე? რეკლამაა ნანა და სად უნდა იგებდე? ხო, მაგრამ ხო შეიძლებოდა გეთქვა. აი რა რეკლამაა რა. მოიცა, კიდე შენ ხო არ ხარ? ჰა? რამე ქეთი მარგარინის რეკლამაა. ეს რაღაც სხვა არის. კი, მაგრამ დედა, ვინ გადაგიღო სად, როდის? რავი, რაღაც კასტინგზე ვიყავი რა. როდიდან გადაწყვიტე შვილო მსახიობობა? არა, არა მსახიობობა იკას გავყევი რაღაც კასტინგზე და მე ამიყვანეს რა. გაი, რომელია წავედი მე. რა მელოდე, ქეთუშ მეც მომივდივარ. აღარ ავალაგებ მე და შენი საუზმე, კარგი? დედი, რომელ არხზე ეჩვენებენ ხოლმე? რავი, ყველაზე ალბათ, რა ვიცი. ხო? დედა, მოდი ხარ. მოვდივარ, დამელოდე. ალო. ალო. არ მესმის შეჩემა, იკა. ოი. თავიდან დარეკე, არ მესმის. ო, შეჩემა. ვაკო. რა გინდა რა? რეკლამაში გნახე. და თავიდან დაორსულდი? კაი რა, ძალიან მომენატრე. ხო მოგიხადე ბოდიში, მეტი რა ვქნა? რა ქნა და აღარ დამირეკო. ვაკო, მოიცადებ. მალე მოვიდნენ რა დაურეკე. დაურეკე და მოდიან უკვე. აი მოდიან, მალე გავიდეთ ხო? ხო. ნახოთ და წავიდეთ. ცოტა. აი როგორ ხარ? კარგია, შენ? რა ვიცი, ზემოთ ვიყავით და ცოტა დავიღალე. არ გინდა ერთად ავიდეთ? არა, მე და ჩეპას გაკვეთილი გვაქვს და გვეჩქარება. მე ახალი ამბავი მაქვს. რა ამბავი? ჩემპიონატზე მივდივარ. რა მაგარია! რა ჩემპიონატზე? ბაქოში ტარდება ამიერკავკასიის ჩემპიონატი ექსტრემალებისთვის რა და. აა, მაგარია ძალიან. მარტო მიდიხარ? რავი, აი ცოდნე არ მომყვება, თორე წავიყვანდი. კაი რა. აუ, ხო მანდ ჩამოხვალ. კი, თუ პირველივე ტურიდან გამომაგდეს, კი. ეს ხომ მივდივართ? კი, ოღონდ იქამდე უნდა მიმეცადინო. სად მიდიხართ? კონცერტზე, არ გითხრა ჩემპე? რა კონცერტი? კერესამ გააძრო ბილეთები, თბილისის ზღვაზე ფესტივალი რომ ტარდება. ხო განახე? არა. აუ, მეც არ ვიცოდი წამოსვლა თუ გინდოდა, თორე რამეს ვიზავდი. ეხა პროსტა შანსი არაა რა. ხო რა, მინდოდა წამოსვლა, მაგრამ არ მითხრა ჩემპემ. არ გითხარი, Facebook-ზე ხო გამოგიგზავნა მოწვევა. წამა, რა ვაგვიანებთ. მიდი. კაი, წავედით. რომ გამოვალ მაგწერ. ხო, გელოდები. მაგაცო. აი. კერეს, რომელ საათზეა კონცერტი? 9-ზე თბილისის ზღვაზე რა იყო? არა, არაფერი ის. კაი. ცხელია? კი, შემოდით, არ მყავს ჯერ პაციენტი. აბა, როგორ ხარ? კარგად, აი მოვიცალე და გავაგებ კაბინეტს. აჰა. ბევრი დრო გამოგეჩნდა? ხო, აბა ესე ხო არ ეყრებოდა ეს ბაინდერები. ჰე, მოყევი, ახლა რა მოხდა? რატომ აღარა ხარ მოადგილე? გაიგეთ? მაგას რა გაგება უნდა, ყველა მაგაზე ლაპარაკობს. ტრავმატოლოგიური საზამ ამხადა თავის ქალა მითხარი რა მოხდაო? მაგას ხო მეტი საქმე არა აქვს. კარგი რა, თქვენ მაინც რა მოგივიდათ? ჩვენ ცლად? კარგი რა. რა მოგვივიდა, ჩვენ არ უნდა ვიცოდეთ კეთი? არაფერი არ ხდება. უბრალოდ რა უბრალოდ? მივხვდი რომ დავიღალე და წამოვედი. ეს და დაღლა. კარგი ქეთი რა, ახლა შენ და დაღლა. დაგვიანე. მაინც და მაინც დღეს გამიფუჭდა მანქანა და ევაკუატორს ველოდებოდი რა. მოყევი უკვე? დაიღალა თურმე და იმიტომ წამოსულა. ქეთი შეგირია. დიახ, გისმენთ. მე მარლენი ვარ. ქალბატონ ნანას უნდა ეთქვა ჩემს. აა, დიახ, ეხლავე გამოვალ. კარგი. უნდა წავიდე. ეხლა გჯერათ მაგისი? აა, კაი რა. ვა, მოხვედი? რა შვები? ბიჭო, რავი, რაღაც რეკლამა ვნახე და ვჩალიჩი, უფრო ეხლა სახლში ინტერნეტი გავიყვანო რა. ნუ აი მაგარი საღად დავამაგეცათ რა. ბიჭო, ის რა მაგარი გოგოა შენ. ძალიან ბიჭო, მეც მაგრად ამეღოს. მერე? რა მერე უფროსია რა ჩემზე. აი რა. კაროჩე. საიდა თაკო არ მოსულა? რავი, არ მოსულა ჯერ. ეს რა არის შეჭე? არა არის გამომართი, ხო გინდა სალისტო ტელეფონის ყიდვა? ხო არ გაგიჟდი ჩაჯდე შეჭე, მაგრამ გამოგართვე. აი, მურად გამომართვე რა. აი, ბიჭო, მაგ პონტში კი არ მithქვამსო, სალისთვის ფული მინდოდა. ბიჭო, ეგ რა შუაშია? თან იმ რეკლამაში ჩემ პონტში ვითამაშე და ნუ ატრაკებ ეხ გამომართვე. აი, რა თან ის ფულიც დავხარჯე შეჭე. ძმობას გაფეთე. ხო, სალი დავპატიჟე, რაღაც ახალ კაფეში თავის დაქალებთან ერთად და დამიხარჯა. აა, განვადება? აი, ამ ვინ მომცემს მე განვადებას შეჭე, გადაშავებული ვარ ყველგან. და ჩემზე გავაკეთო. აუ, საღო, ჯიგარი ხარ. რა და რამე პონტის მოვხვედროთ რა საღამოს, რა. ჯიგარი ხარ. ბიჭო, მწვანესთან რომ ავიდეთ დღეს? დავაი, პროსტა ჩვენ თუ სალის ტელეფონზე გავალთ, მწვანესთან ვინ ავა? მე ვიცი. ბიჭო, რაღაც ინტერნეტის ახალი რეკლამა რო გაიჩნდა, ნახეთ? ვიღადავით უკვე მაგას. ბიჭო, შენ რას ჩალიჩობ დღეს? მასლოუ უნდა წავიკითხო რა იყო რო? რა მასლოუ ბიჭო? რა იყო მასლოუ არ იცი? მენეჯმენტში გვაქვს მასლოუს პირამიდა დავალებად. ხო, ნუ კაროჩე, მომისმინე ერთ წამი. შენ დღეს მწვანესთან წადი და საღამოს მე გაგაძრობ ძალიან მაგარ პირამიდაში. და რა მინდა მწვანესთან? მწვანე. ხო და რა მწვანე? მწვანესთან გინდა მწვანე. მოსაწევი ბიჭო, რა გსჭირს? და მე რა პონჩი თქვენ არ ადიხართ, რა ადით დღესაც? მე და ვაკო მივდივართ, რაც ტელეფონი უნდა დავითრიოთ და გადი რა შენ რა იყო რა მოგივიდა. და რა ტელეფონის? რა მნიშვნელობა აქვს რას ტელეფონი და ადი რა გჭირს შენ ჩემა ბარიგასთან კი არ გაგზავნი. ჩვენი ბრატია რა, პროსტა აძრობს და ცოტას ყიდის რა. ერთხელ რაღაცაში დაგვეხმარე რა გჭირს ბიჭო. ნუ კაი, ავა. ჯიგარი ხარ. ვსო. გოგოებო, ეს არის სტატია. წამით კითხოთ და ბოლომდე გვქორსინებთ ვუპასუხოთ. პირველივე წინადადება ვერ გავიგე. არ არის. აუ, ბოდიში უნდა ვუპასუხო რა. არ არის. ხო, ცოტნე, გაკვეთილზე ვარ. უი, ბოდიში, მაგრამ მაგარ ამბავზე გირეკავ რა. რა ხდება მითხარი? ბილეთები ვიშოვე. რა ბილეთები? აი დღეს რო ბაზრობდით ფესტივალის ბილეთები აი მას. რა? მართლა? ხო, ორი ბილეთი ვიშოვე. აუ, რა მაგარია. ხო, ანუ მოდიხარ, ხო? კი, მოდი ჩოპე მოვალთ. კაი, გელოდებით მაშინ. კაი, მიდი. ხო, გითხარი, არ არის ძნელი. მიდი, მიდი, გადაწიე შპილი რა, მიდი რა. ფუშენი რა, ფუშენი რა. კაი, გეყოფა რა, მორჩი. აი მოიცა ერთი დატრიალებაც რა. რა ერთი დატრიალება, ჩეჩემა, შიგ ხო არა გაქვს, გველოდება ის. კაი, მოიცა რა, უეჭველი ტიერია. მობასფიცა, აი უეჭველი ტიერია. მიდი ბიჭო, მიდი რა. მიდი. ე რა შვი, ატრაკე, ატრაკე, დავაი დაურეკე. რა გჭირს? გველოდება რა, მაგ, აღვანე. უეჭველი ტიერი იყო ძმა. ე, სკაიპი სად არის დო? მე რა, ჩემთან პირდაპირ დესკტოპზეა შე. ჩემთანაც ეგრეა ხოლმე შეჩემა, მოიცა. ლიზიკო! ლიზა! რა იყო? მა, მოდი ერთ წუთს რა. მოდი რა გეხვეწები, სკაიპი ჩაგვერთე. აი აქ არის. ვა. არ მითხარი? არა, მა დალში მე ვიცი, მიდი. კაი გოგო ხარ, მადლობა. მოდი რა, და დაურეკო. დავაი. ვა, ზდაროვა ბრატი, რა შვებით ძმებო? ვა, ბახა რა ვახარ ტო? მე რავი, ნიჩივო, ნელა-ნელა. თქვენ რა შვებით, ხო ხართ მაგრად? რავი ვართ რა ჩვენ რა, აბა რა ხდება ერთ მოყევი? ბიჭო, რავი, კაი ბანტებია რა, აქაც რაღაც პატარა მაფიასავითაა რა, ქართველები ჯიგრები არიან. ვიღაცები გაიჩიტნენ, ვინც აზრი არიან, სად, როგორ, რანაირად რა, იქ იაფად როგორ რა უნდა ვიშოვოთ და კაროჩე ეგრე ნელ-ნელა მივდივართ წინ რა. ვა, მერე? რაღა მერე, ჩემი ამბავი არ იცი თო. ეხა შევედი დავერიაში, ნელ-ნელა დავითრიე ეს ტიპები, ყველა მოვხოდე ერთად, წავიყვანე რესტორანში, დავსვი, ვაქეიფე, კარგად ვაჭამე, ვასვი. მერე ფული გადავიხადე, იასნია მე გადავიხადე ეგ რესტორნის ფული და თემაც დავალაგე რა, მაგრამ ეგ მაგაზე არ ინერვიულოთ, ეგ ფული ჩათვალეთ ბიზნესში ჩადებული ფულია რა. ხო, იასნა დო. აუ, სააღორ ტო, სააღორ. აბა რა, ტო, ჩათვალე დაიდება მანქანები ტრაილერზე, წამოვა, მერე თქვენ მან დახვდებით, გაყიდით, ერთი, მეორე, მესამე და აქედან იმდენ ფულს ვიშოვით ძმაო, ჩათვალე რომ აი კაროჩე რა. სააღორ ბიჭო, მან მაგარი ნაშები მოძრაობენ, ხო? რა ნაშები შეჩემა, კარგი ტო რა. რა გინდა შეჩემა, თქვა კაცმა ყველაფერი მოვაგვარეო ძმაო და რა გინდა ე? კაი, აცადე რა. მერე ბახუში, მერე. გეუბნებით რა ძმებო რა, მალე აქ იმდენ ფულს მოვღუნავ, რომ აი კაროჩე რა, პიზდეცი იქნება, დამიჯერეთ რა. საღოლ. თქვენ რა შვებით, რა ჩალიჩობთ? ბიჭო, რავი ვართ რა, მე ვიზის სპონსს ველოდები ისევ დღე-დღეზე ავიღებ და ეს კიდე რავი სესხულობს ათლას და მერე აწვალებს ხოლმე იმ რულეტკას. დავაი რა ბიჭო რა. ვა, საღოლ თქვენც არ ხართ ესე იგი უსაქმურად, არა? არა ძმაო. საქმის მეტი რა არის. გაუმარჯობა. გაუმარჯოს. იკას მეგობარი ვარ მე. ხო, შემო. ცოტა არეულობა გაიკიდე რა. არა უშავს. აი ეს ფული რა და იკამ რო გითხრა. ხო, ჯიგარი, დაჭიქ და. მაგარი კამანდა ხართ ისე რა, მაგრამ ვეოსებით. ეს იკაც მაგარი კაცია. და მაგ პონტში გეუბნებით ხოლმე რო იჩითება, თორე ბარიგა კი არ ვარ. ხო, არა, რა თქმა უნდა. ბიჭო, ძმობას გაფიცე, მაგარ პახმელიაზე ვარ და მოსაწევის გარდა არაფერი არ მისწორდება ეხლა და მაგარი რაღაცა მაქვს დათრეული, მე და შენ თვითონ აპასი ამოვარტყათ რა. არა, მადლობა, არ მინდა ეხლა. აი რა არ გინდა, მოიცა წვენებს რაღაცებს დავითრევ და გლიჯოთ რა თვითონ აპასი. არა, წავალ მე რა. აი რა წახვალ, მაგრა გაგისწორდება მეთქი გეუბნები რა, თვითონ აპასი რა, უცბად წვენებს დავითრევ და ამოვალ რა. კაი ხო, დავრჩევი ცოტა. ჯიგარი ხარ. კარგად. რა კაი ფერია. მაგ წანს? ძალიან. არ მეგონა ასე თუ დაჯდებოდა ფრჩხილზე. ხო, ნუ ტრენდი არის ეხა ბოლო დროს ყველა მაგას ისვამს. გამარჯობა გოგოებო. ვა, გვანცა. როგორ ხართ? რუსტა როგორ ხარ? კარგად, შენ როგორ ხარ? კარგად. გოგოებთან ხარ? არა, ჟურნალი მოგიტანენ. ოი, საყვარელო, ჩვენ უკვე წავიკითხეთ და ძალიან მოგვეწონა მეც და გოგოებს. მართლა ძალიან მაგარია. მოიცა, ხვალ გამოდის გაყიდვაში. ჩვენ ყველგან ყოლს ხალხი. გცალია შენ? კი, რა ვიცი. ყავა დამი. ელენე, ყავა შემოგიტანე, კი? გამარჯობათ. ოი, გამარჯობა. ხო, ეს გენერატორი თუ აღარ გჭირდებათ, შეიძლება წავიღოთ. თუ აღარ გჭირდება. არა, აღარ გვჭირდება. არა, მართლა იქით დევს. კი ბატონო, იქით ხო? როი? როი! აივანზეა დაითრიე რა. ხო. უკვე გავიცანით ხო ერთმანეთი რა? ხო. ხო. სანმე ნამცხვარი ხომ არ გვეჭამა, ჰა? ან ყავა დაგველია, ჩაი. მე ვიქნები რატო ჩაი. ხო. თუ გინდა სხვა დროს იყოს, რავი, სამსახურის მერე. როცა გინდა, არაა პრობლემა. არა, ეს დღეს საღამოს არ მცალია. აა, დღეს არ მცალია? არა. კარგი, სხვა დროს იყოს. რა პრობლემაა, ხო? ვა, როინ, ხო. კაი, მაშინ წავედით, ხო? კარგი, ძალიან დიდი მადლობა. არაფრის, რისი მადლობა. როცა დაგჭირდეთ, არასოდეს არ მოგერიდოთ. ძალიან. კაი, წავედით. ნახვამდის. ნახვამდის. კარგად ბრძანდებოდეთ. რატო არ წავალ? იცი რა, მართალია ეს გოგო. ახლა ეგრევე ხო არ გაყვებოდა. კაცი უნდა აწუწუნო, ხო, ელენე ცოტა? და ეხლა პირველივე დაპატიჟებაზე ხო არ გაყვები? ბატონო მარკო. მე ეს არის ნიკა ერაძე. გამარჯობა. სასიამოვნოა. ჩემთვისაც. თქვენი გამოკვლევები ვაჩვენე ნიკას, გულის კლინიკაში მუშაობს და გადავამოწმეთ. მოკლედ, არაფერი სანერვიულო არ არის ამ გამოკვლევების მიხედვით, ყველაფერი რიგზეა. უბრალოდ პატარა ცვლილებებია და მეტი არაფერი ისეთი. არა, ისეთი არაფერი ნამდვილად. უბრალოდ ნიკასთან გავიარეთ კონსულტაცია და კარგი იქნება თუ ტრედმილზე ტესტს ჩაიტარებთ. დატვირთვის ტესტია. კი ბატონო, გასაგებია. ჩვენ საჭირო აპარატურა არ გვაქვს, ამიტომ თუ გადაწყვეტ რომ გაიკეთოთ, შეგვიძლია მივმართოთ ნიკას. კი ბატონო, გასაგებია. ნამდვილად საიმედო ხელში ხართ, არ ინერვიულოთ. ანუ დღესვე ჩავიტაროთ თუ? კი ბატონო, ბარიღა ვარ და. კარგი, წამობრძანდით მაშინ და. კი ბატონო. ქეთი, შენი დიდი მადლობელი ვარ შილო, გაიხარე. არ ინერვიულოთ. არა. დიახ. ვიღაც კაცი შემოვიდა კოსტიუმიანი მელოდი. თქვენზე მკითხა სად არისო და უთხარი ბატონ ნიკასთან ავიდა მეთქი. აა, კარგი. მადლობა. თქვენც დიდი მადლობა შვილო, გაიხარებათ, გაიხარებათ. ჯობია. სადაა ეს ჩემი ისა? მთელი დღეა ურეკავ და გათიშული აქვთო. ოე. იკა. აქ ჭირს ბიჭო. ძალიან მაგარი რაღაც მოვიფიქრე. რა მოიფიქრე? ნახავ. რას ამბობი? რას და რატის ურეკავ მთელი დღეა და არ პასუხობს რამე ხო არ დაემართა. რაღაც პანიკობ მოვიდა. სად ხარ ბიჭო? გირეკავ მთელი დღეა რატო გათიშული? ბიჭო, მწვანესთან. მწვანესთან რო ხარ, მაგიტომ ნერვიულობ, რა ქენი? აი გეყოფ ასეც. დაითრიე? ჰა? დაითრიე? კი, ჯიბეში ვარ. და აუ რაღაც მომაწევინა მწვანე კიდე გაბვრუებული ვარ ჩემ. მოდი წყალი და რაღაცები დაითრიე და გამოხვა. ჰა? წყალი და რაღაცები დაითრიე და გამოხვა. ხო. ეხა გასაგებია რატო ვერ მიცნო. ხო ტატო. გამოდივარ. ნუ გამოვალ თქო ცოტა ხანში კითხე. რა. სად მიდიხარ გიორგი? რა შეკითხვებია რუსუდან? და რას ქვია რა შეკითხვებია, ვისთან მიდიხარ მეთქი გეკითხები. რა გინდა ეხა აჩოტები გაბარო, სად მივდივარ, ვისთან და რის გასაკეთებლად? რანაირად მელაპარაკებ? აბა რა პატარა ბავშვი ვით დამსდევ კუჩი ე? რა გაყვირებს ბიჭო შენ? ვლაპარაკობთ. ვლაპარაკობ მე. შენ ყვიროდი წეღან. ნუ კაროჩე რა. რა ჭირს ამას, ა? რა? არაფერი, რატი ჭამე? რა შვებით? ძალიან დავაგვიანე? არა, მე და რატიც ახლა მოვედი. ხო, ვეღარ გავიგე რანაირი ამინდია, ცხრაჯერ გამოვიცვალე. მესიჯი გამოგზავნია. ვა, მე მგონი კარგად ვარ. რატო რა გჭირდა? მწვანე მომაწევინა რაღაცა. რა? მწვანე? ხო, მაგარი საკაიფო იყო. რა ხდება? დახედე ტელეფონს. ვაიმე იკა! რა იყო ტელეფონი უყიდა? რა იყო, რამ გამოგაშტერა? სასტავში წყვილი მყავს? ხო, რატი? და მე რატო არ მითხარით რა? რაღაც უცნაურად იქცევა და ვნერვიულობ. იმ დღეს ინტერვიუს დროს მამამისი ახსენა ძალიან უცნაურად. მამამისი ახსენა? ხო. არა, მე კი ამომაჭრევინე ის ნაწილი ინტერვიუდან გვანცას, მაგრამ აშკარად ხაზი გაუსვა მაგ ამბავს. და რა მოვიფიქრეთ? გეუბნები დააწყებინა მეთქი მუშაობა. რამე დაკავდება. უბრალოდ რამე ეხა უბრალოს ითაკილებს, ხო ვიცი მაგის ამბავი. რას ქვია უბრალო რუსუდან? აბა რა ვქნა, პირდაპირ მინისტრად დავნიშნო? მინისტრად რატო ეხა? ჩააბარე რამე ბიზნესი. არა მგონია რომ ვერ გაართვოს თავი. დამიჯერე. საქმე რო ექნება, ამდენ უაზრო შარშიც აღარ გაეხვევა. თავის ბიჭებსაც ჩართავს და ივლიან ერთად. ხო, შეიძლება. თანაც ახლოს მეყოლება. ნუ და მაგას გეუბნები, ადრეც გითხარი და არ მესმენ შენ. იმიტომ რომ მე წინ მიყურები. არ არის ესე ადვილი ჩააბარე ბიზნესი და გასაგებია, მაგრამ ეხა ეგრეა საჭირო რამას. ხო, კარგი, მოვიფიქრებ რამეს. არ იძინებ შენ? არა, სამუშაო. ტაკერი, ხო? აუ, შენ უნდა გამეშვი მაშინ. ნუ რასია, მე უნდა გაგეშვი ძმაო. აბა იციან ეხლა უკვე რა სულელიც ხარ და всё, ვეღარ მივალ. ეს სიმპათიური ბიჭი ვინ არის? გამარჯობა. პრივეტ. შეიძლება თქვენთან? რა თქმა უნდა შეიძლება. ვა. რეჟისორი თქვენ ხართ, ხო? ბატონო? ხო, ეს არის რეჟისორი გიორგი, რო გეუბნებოდი. ეს მხატვარი ტატო. მოგეუბნებოდით ამაზეც. და თქვენი სახელები ცოტა მერევა? ლიზა, ტუსია, ნანკა. კიდევ ერთხელ? ტუსია, ნანკა. ეხა არეულად. ტუსია, ნანკა. კარგია. ხო და ეს წეღან რო გეუბნებოდი, ანუ შენ რო ვებაზრებოდი რა. აჰა. ცოტა ხნის წინ ჩამოვიდა LA-დან. აკლიმატიზაციის თემაშია რაღაცა. ასე მოვა, კაი ბიჭია დამიჯერა. ამას შენ ამას უკვე დახატული ყავხარ შიშველი. მართლა გეუბნები. ლიზა ხო? აუ, რა მჭირს. დავლიოთ ხო? აბა რა უნდა ვქნათ, დავაი, დავაი, დავლიოთ რა. აუ, LA-ში ძალიან მაგარია, ხო? ხო. ჩემი ოცნებაა ბულვარზე გავისეირნე და ჯონი დეპის ვარსკვლავი ვნახო. აუ, იცი მე არ ყოფილვარ ბულვარზე. აი, უსამჯეოში იყავი და ბულვარზე არ გაისეირნე? ხო. ვაიმე, კაი და ბერძენ ემიგრანტებზე რა წაიგეთ? ვიზე? ბერძენ ემიგრანტებზე. აუ, რა ვიცი, საინტერესოა რა. ვაი, იქ ჩემი დაქალის დეიდა ცხოვრობს და ისეთ რაღაცეებს ყვება პროსტა. რატო არ ცეკვავთ თქვენ? ადე, რა შეჩემა იცეკვეთ, აუ. ხო რა. აუ, მოიცა რა, სასმელს მოვიტან და მოვალ რა. რა? სასმელს მოვიტან და მოვალ. კარგი. რა შვები შეჩემა? ბიჭო, მე გავედი რა. ო, ამას შიგა აქვს მე მგონი. ამო რა. ბიჭო, ეს ნუ წავიდა, იცი? გადავა. გადავა, წავიდა. ბიჭები, ჩემი ბილეთი მომენა? ჩემი ბილეთი. მე ჩემი ბილეთი მაქვს მარტო. და მეორე? ერთიც არ მოქვს, შენ არ მოგიცია ჩემთვის ბილეთი. ორი ბილეთი მოგეცი, ჭეპე. არა, კერის, აი ერთიც არ მაქვს. დაკარგე? არა რა, დავკარგე, არ მოგიცია, შენი ბილეთი ქონდა შენ. კაროჩე რა. მოიცა, ნახე, იქნებ ამოგივარდა სადმე. აუ, არ მოუცია და რა უნდა ამომვარდა რა. არ მაქვს მე. იტოქში წადით რა თქვენ რა. აი უშენოდ სად უნდა წავიდე? აი არა უშენოდ ჩამოვაგებ. ნუ ჩემი მაგრამ კიდია რა იქ ბიჭები და თქვენ დაგაზეთ რა. არა ბიჭო რა პუნქტია? ე გამომართვი რა ეხლა რა კაი. შენ ბილეთს რა პუნქტში მაძლევ? რამდენი იჩალიჩი ამისთვის? აუ კაი რამ კიდია რა მე მაგრამ ხო იცი რა. და თქვენ წადით რა. აი ბიჭო მაგრად მიტყდება. კაი რა გიტყდება ტო? თქვენ წადით მე კიდე გავა რა. გოგოებს დაიმშვიდობე ჩემ მაგივრად. კაი ჯიგარი ხარ. შენ ქონდა ხო ბილეთი? ბილეთები მოგეცი შენ. და ნუ დაიწყებ ეხა თავიდან კიდე რა. ცოტნე მომცა თავისი ბილეთი. მართლა? თვითონ მერე. წავიდა მკიდია უკვე. რა საყვარელია რა. ჯან. შემომშვებ? მთვრალი ხარ? ლია, შემომიშვი რა. სალაპარაკო მაქვს რაღაცა. დაჯექი რა. აქედანაც კარგად მოგისმენ. სალაპარაკო მაქვს. ხო და გისმენ. ძალიან გთხოვ, ნუ მესწერვები რა. ვიცი რომ ძალიან ნაწყენი ხარ ჩემზე და არც გამტყუნებ ამაში. უბრალოდ ძალიან არეული სიტუაცია მაქვს რა ყველასთან. რამაზასთან, ბიჭებთან, რა ვიცი, საერთოდ ყველასთან რა. ერთადერთი ხარ, ვისთან ერთადაც ყოფნა ძალიან მსიამოვნებს. აქ რომ მოვდივარ, იცი როგორ მშვიდდები? ერთადერთი ადამიანი ხარ, ვისაც არაფერს არ უმალავ და ყველაფერზე ვლაპარაკობ. და საერთოდ ძალიან არ მინდა რომ ესე ვიყოთ. ნაბადია. ჩაი გინდა? კი. მოდი. ბოდიში უფრო ადრე რომ ვერ მოვედი, იმიტომ რომ სამსახურში იმდენი რაღაც დამაბარეს, რომ მართლა ვერ გამოვიდოდი. კაი, არა უშავს. როგორ ხარ შენ? აუ, რა ვიცი, ისე ვისე. შენები რა შვებიან? ელაპარაკე? ნათიას კი. როგორ არის ნათია? აუ, რავი, მატყუებს, რომ კარგად არის და აღარ ნერვიულობს, მაგრამ ხო ვიცი მაგის აღარ ნერვიულობა. თან დეიდაჩემი ისეთი ისტერიჩკაა, უეჭველი ერთმანეთს აწყნარებენ იქ. კაია რომ წავიდა ცოტა ხნით. ხო, რა ცოტა ხასიათზე მოვა. მამიშენს ელაპარაკე? არა, არ მელაპარაკია. დაურეკე მაინც რა იცი ახლა როგორ არის? აუ, არა, არ შემიძლია. ნუ როგორც გინდა. მარტო იყავი გუშინ? ხო, მარტო ვიქნები, სანამ ნათია არ ჩამოვა. ო, დავჩები ხოლმე შენთან. ხო, კაი იქნება. შენს კი რა ხდება, რა შვები? რა ვიცი, არაფერი, სამსახურში ვიყავი, ჯერ მერე ვიმეცადინე, ცოტა დავიღალე. ბაჩო? ბაჩოზე ესე არაფერი აღარ ხდება. ნუ რატო? არ იცი, სძალი ბაჩომ არაფერი საერთოდ და მართლა არ შემილია მოტყუება. ხო, ნუ მესმის შენი. რა კეთი გეძინა? არა, რა მოხდა? ლეილა ცუდად და სასწრაფო სანამ მოვა გეხვეწები გამოდი რა. ბოდიში რა. რა ბოდიში? აუ მალე წავალთ? ბოს ეხლა გაახსენე და აბაზანაში შესვლა ჩამობრძანდება და წავალ. რაიმე რა მოდარია. კაცო, ეს სადმე დამადებინე რა. მოდი, მოდი, მოდი. მე ადგილი. ვა, ბიჭო. ცოტას და გამივარდებოდა, რატო? მოიცა თეფშებს მოვიტან. არ მინდა მე არაფერი, დაჯექი და დაისვენე. ღვინო დავლიოთ თითო ჭიქა, დავლოცოთ დღევანდელი დღე. დავლიოთ. კიდე ერთხელ გამარჯობათ. აბა რა შვებით? ეს ჩემი მეგობარია ირაკლი, გაიცანი? ირაკლა ბრატ. აკაკი. დაჯე რა. გოგოები ცალკე ხო არ იჯდებიან შენ? კაი, დაჯექი. სამუშაო უნდა დაიწყო. რა თქმა უნდა, თავიდან მე დაგეხმარები ამაში. აი რა მაიცი ეხლა მე სად უნდა დავიწყო მუშაობა? აუ. თუ რა დებილი ხარ? მე მაბრალებს აზე ხარ რაღაცნაირი ის გააძრო. დაწვისე ჩემისა მანქანა ის. ვა.